ჩავიდე დედაჩემი საქართველოში 13 აგვისტოს გამოფრინდა იტალიიდან. დაშენ ბეჟანის დის სახლში. მის შემდეგაც ბეჟანი მე მირეკავს 2 დღის შემდეგ და მეკითხება დედას ადგილმდებარეობას, რომელიც მე ანუ არანაირად არ ვიცოდი, არ ჩემხმიანებია. მე მჯერა იმისა ბეჟანი ვერასდროს ვერ შეძლებდა თქვათ ადამიანის მოკვლას, მით უმეტეს დედაჩემის მოკვლას. ყოველდღე ველოდები თუ სადმე არის. არასდროს არ ეგონოს, რომ ან დამოვიწყდა, ან არ ფიქრობ მასზე, ეს არასდროს არ მოხდა. ნუ რა ვიფიქრე, რომ ეს ასე ჩაივლის? ვიღაცა მიხედოს საქმეს, ანუ ვიღაცა მოიკითხოს.